ლელას ვოისი და ქოცელა ბაბონი წარმოგიდგენთ. 100 კილოპას გავჭამ მეოდელი არანუნი. აი. ახა კატასაც მივაჭამ მოდელი არანუნი. მოგესალმებით, ეს ნადეჟდა ნიუსია, მე კი მისი წამყვანი ქსენია ჰომოფობია გახლავართ. ევროპაში კაცები კაბებს არ იხდიან, ხოლო დიდ ბრიტანეთში ცხოვრება ისეთი გაუსაცლისი გახდა, რომ იქაური ლორდები წილხვეთში ლარსით გადმოდიან. საქართველოს ზეაღმატებული მთავრობა კი მანქურთებს მოუწოდებს, რომ სანამ მეზობელ რუსეთზე ხმას გაიღებენ, პირში წყალი გამოივლონ და სტუმართ მასპინძელი გადაიმეორონ. წუხელ რუსთაველზე კიდევ ორი მანქურთი დაიჭირეს მშვიდობიანმა პოლიციელებმა, ისინი ჯერ რესტორანში აქეიფეს და ამ პატივისცემის შემდეგ გლდანის იზოლატორში გადაიყვანეს. ზემოთ ხსენებული დემონსტრანტები ბორდიურზე იდგნენ და ქრისტე აღდგას უმისამართოდ იძახდნენ, რის შემდეგაც სამართალდამცვებმა კრიმინელები ტერიტორიას განარიდეს და საქართველოს მოსახლეობა მოსალოდნელ ქვეყნის გადატრიალებას კიდევ ერთხელ გადაარჩინეს. გაგვიღე ქოცელა ბაბო. ქალბატონო ქოცელა, თქვენ დაპატიმრებული ხართ, აწი ყველა დავაკავეთ და ახლა თქვენი ჯერი მოდგა ქოცალების და შემოგივართ სახლში, აბა რავა. ქრისტოს ვასკრეს, ვაისტინუ ვასკრეს. ისეთი გუჩის პასკა მაქვს, აყლი ოზი შეგეღრება. თან ვალტერის გავატანე დედა გრიქულა საფლავზე. აი ბოქს ბასინას. უე მანჩო პასკა აღარ მიხსენო. ჩვენ წელს ბალენსიაგა გქონდა. პატრესაიშ. გაიგე დოიაშვილი რომ მოქესტეს? და აბა რა ეგონა ცაცულიკო? სახელმწიფოსგან ფულს იღებდა და სახელმწიფოს ზედუვლიდა კატოკით? ტოჩნა. გაიგე კრახიმ რას თქვა? კი ბატონო, წავიდეს მაშინ პოლიტიკაში. ისე გამბურწგლა, კაბუტა ფაჩარია მომივარტა ჩემი დუომოს და ნაშოპინგლიარი პენუარიდან. ოი, ეს დუომო რა გამახსენე. ორი კვირაა მილანში არა ვყოფილვარ, представляешь? ოი, და ზაჩემ ამხელა პაუზა? ჩემ ბადრიკოს ემუქრებიან სანქციებით ზაცემ. წამოგავიდეთ გასაქურად თუ არა მამას ალხინო კიდე დიდხან ვერ გაათავებს. ქალი რისი ქალია, იმან თუ სახლში არა მოიკეტა. მეუღლეს თუ არ მოუარა, სახე თუ არ აიხია, თუ არ ამოწყდა და ევროპა რას გეუბნება? იმუშავე, განვითარდი, იბედნიერე. ვერ მოგათვით ბატონო. თქვენ ჩვენ ქართლებს ვერ გვიკარნახებთ ჩვენ ქალებს რა ვუყოთ. ოი, რა ტკბილია მამაო. ფატმანიკო მირეკავ და პარიზიდან ვიდეოს ვონკით. ეხა კანიკულები ეწყება სორბონიში და კარტიე, ლუი ვიტონ, დიორ, ყველაფერი ჩამოაქვს. ჩემი ბიჭი ოქსფორდშია. სადაც უნდა იქ იყოს მანჩო, მთავარია ტვინში თუ შესდის რამე. ეხუტუნა დედამ. იყო აქა ჩამოსული და ყველას ყბა ჩამოუვარდა. ისეთ ფორმაში ხარ მანანჩიკო, აქეთ გავხარ ლევანიკოს დოჩკასო. Перепутали, что ли? არა და შენზე ნაღდად ვერ იტყვი მაგას. მე კიდე იმ დღეს პაპიროსი არ მომყიდეს ბუდკაში. ბავშვი ვეგონე. კაი, ცაცა უხერხულია. ქმარს რომ მახევდი ეს ხომ იყო ხერხული? რას ლაპარაკობ ტაძრის ეზოში ისმენ სუფალი. ვაიმე, ცაცა, პომოგი. მანჩო, როგორ შევბრუნდეთ ახლა წირვაზე? წირვაზე. დავიშალეთ ბიტლებივით, ვერ ახედავ. კი.